სამშობლოს დაცვა საქართველოს ყველა მოქალაქის საპატიო მოვალეობა. სამხედრო სავალდებულო სამსახური შეიარაღებულ ძალებში ან ალტერნატიული სამსახური ღირსეული შრომაა მამულისათვის. მანულის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები განურჩეულად ეროვნული კუთვნილებისა და მწამსისა ყოველთვის გმირულად ემსახურებოდნენ და დღესაც ღირსეულად ემსახურებიან სამშობლოს. ყოველწლიურად მარნოულში 7-3 წვე ამდელია, რომლებიც მამაცადგანან სახელმწიფოს ერთიანობისა და რაჯოზე. მოიხადეს სამხედრო სავალდებულო სამსახური, დაიცავი სამშობლო, ემსახურე საქართველოს.